Ну, империуული რელიგიაა და იმპერიის идеოლოგიაა. ეხლა ნუ ისევე როგორც ზოგადად ქრისტიანობა, ეხლა გახლეჩვის და სქიზმის შემდეგ სხვადასხვანაირად რო გავითარდეს, უკვე ისტორიულად გამპირობებულია, მაგრამ ნუ თავისთავად ბიზანტიური ქრისტიანობა, ანუ მართლმადიდებლობა, ეს არის იმპერიის идеოლოგიური განყოფილება. ეხლა რამდენიც უნდა ამტკიცონ ამის საწინააღმდეგო, ხე იმასაც ამტკიცებენ რაღაც პრიმიტიული აზრების და ცურუცოდნის გავრცელება, სწორედ ეკლესიის მეშვეობით ხდება. მოდით ესეც დავაზუსტოთ. ეკლესიას როდესაც აქვს პრეტენზია, რომ ეს არის საგანმანათლებლო ორგანიზაცია, დაწესებულება, მას სიტყვა განათლების მნიშვნელობაც არ ესმის. თორემ განათლება არ ნიშნავს ცოდნის მიღებას. რა თქმა უნდა, ცოდნის მიღება არის, თუ ვთქვათ, გასწავლიან იქ რა ვიცი, როგორ მიმდინარეობს, როგორ მოხარშო, რა ქვია იმას, ზეთი და გადააქციო ნეირონთან, როგორ ჩაიცვა ანაფორა და როგორ გაიხადო და რა ვიცი, წყალი როგორ მიაწუწო ვიღაცებს. ესე ცოდნა არის და ამასაც სწავლა ჭირდება, მაგრამ ამას განათლებასთან არაფერი საერთო არ აქვს. სიტყვა განათლებას მომდინარეობს სწორედ განმანათლებლური პოზიციიდან, პარადიგმი და როდესაც შეიძლება შენი გონებით იხემძღვანელო და არ დაგჭირდეს მწყემსები და ვიღაცები, ვინც თავში ჩაგეკაკუნებენ და რასაც ჩაგძახებენ, იმას ამოგაძახებინებენ. და მაგრამ განათლება არ შეიძლება იყოს იქ, სადაც არ არსებობს სკეპსისი რაღაცის მიმართ. კიდევ პლუს, რომ ეკლესია როგორ ამხელა მას დებს თანხებს სკოლებში და უნივერსიტეტი აქვს საკუთარი, ჯერთი რა უნივერსიტეტზე ელაპარაკეს, ცოტა საეჭვო არის. და სკოლები რო ავიღოთ, არა, გამოდიან კიდე ამ სკოლების ფუძემდებლები თუ დაფინანსებლები და გვასწავლიან, აი რამხელა მნიშვნელობა აქვს ცოდნის მიღებას და როგორ ცუდ დღეშია საქართველოსში განათლების დონე, კი ძალიან ცუდ დღეშია და უმნიშვნელოვანესი როლი იმაში, რომ საქართველოსში ცოდნის და განათლების და აზროვნების დონე არის კატასტროფულად დაბალი, არის სწორედ ეკლესიის ბრალი. აი მტვინის რეცხვის პოლიტიკის შედეგი, რომელიც უკვე ათეული წლებია მიმდინარეობს და მათი მიზანია მართლა რაღაცა ზომბებად გამოზრდა ადამიანების წაშლა, როგორც კომპიუტერში ინფორმაციის წაშლა მიდის ხოლმე, არა, აი ამ დონეზე წაუშალონ აზროვნების უნარი დაუჩლონგონ და ეს რაღაცა მოძველებული სრულიად ანაქრონული რაღაცა პრეისტორიული აზრებით გამოუსონ, აზრებიც არ ქვია, პრეისტორიული რაღაცა სტერეოტიპებით და დოგმებით გამოუსონ ადამიანებს თავები. და ის, რომ ჩვენ საქართველოს გაუნათლებლობის ხარისხის გამო, მაღალი ხარისხის გამო აღარა ვართ კონკურენტუნარიანები და ბიოლოგია და ფიზიკა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები კატასტროფულ მდგომარეობაშია, რა თქმა უნდა იქნება, როდესაც მღვდლები შედიან ეკლესიაში, საჯარო სკოლებში და რაღაცა სისულელებს ბოდავენ იქ და აი სისულელებით უტენიან თავს და უნივერსიტეტები მათ კარს უღებენ, სასამართლოს მათ კარს. ხო, ეგ არის სახელმწიფოს კრიზისაც ვერ დავარქვეთ, ეს სახელმწიფოს მარცხი, ეს არის იმის შედეგი, რომ სახელმწიფო ფაქტობრივად შლილია ჩვენთან. და მარტო პოლიცია, რომელიც ქუჩაში აჩერებს ადამიანებს და ფულს გამოძალავს, ნარკოტესტირება თუ რაღაცა მსგავსი ბარბაროსობები, ეს ნამდვილი ბარბაროსობები, ნამდვილი გადმონაშთი ტოტალიტარული სისტემების, აბსოლუტურად საწინააღმდეგო დასავლურობისაც ევროპა, საერთოდ თანამედროვე სამყაროსთვის, არა, დამახასიათებელი მხოლოდ დიქტატორული რეჟიმებისათვის. ხალხის დაშინების პოლიტიკა შეურაცხყოფა დამცირება ყოველნაბიჯზე, არა, ქუჩაში გაჩერება, იზოლებით ტესტირება, ნარკოტესტირება, ადამიანების სიკვდილამდე ან თვითკვლელობამდე მიყვანა, რამდენი ფაქტი არის და ამაზე გვითომც არაფერი. თურმე საქართველოს მთავრობის მისია არის დაწყებული აი ამ სამარცხვინო დანაშაულებრივი კანონმდებლობიდან, რომელიც დაიწყო სწორედ სააკაშვილმა თავისი ამ რა ქვია არა ტოლერანტობის თუ რაღაცა ნულოვანი ტოლერანტობა კანონის დარღვევას არ გულის. ხო, კანონის დარღვევას, მაგრამ როდესაც შეიძლება ადამიანი დაამციროა, აიძულო ეს რაღაცა ნარკოტესტირება დაარქვა ამას და სიკვდილამდე მიიყვანო და ეს არ მთავრდებოდეს და ამის თითქოს ამის უკანი დგეს იდეა, რომ ჩვენ მისია დაგვაკისრა, ვინ დააკისრა მისია, რომ ხალხი აღზარდოს და ამას იმეორებს ღარიბაშვილიც, გაუარ კარიკატურა სააკაშვილისა, თვითონ გაუარესებული ვარიანტი და ბევრად უფრო მეტად ზუსტი გამეორებებით და თავის თვითონ ნულოვანი ტოლერანტობებით ამ სისულელების გაგრძელებით, არა, და ეს დაშინების პოლიტიკა, ეს ძალიან კარგად ერწყმის სწორედ აი საყოველთაო განწყობას, რომელიც შექმნილი არის ეკლესიის მხრიდან. რას ქადაგებენ და რა განწყობას ქმნიან, არა, მუდმივი დაშინება, მუდმივი მუქარა
იქ რაღაცა გიგანტური მწერები გაჩნდებიან, ეს არის ეს ადამიანი, აი შიზოფრენიული აზრების მქონე ადამიანი არის უმაღლესი იერარქი, მიტროპოლიტი და გამოდის და აი ესეთ ციბრიყვეებს და შიზოფრენიულ აზრებს ქადაგებს საჯაროდ. ქადაგებს ჭირდება დანაწევრებული მეტყველება, მე ამ ბიონიდან არ მესმის ხოლმე. დანაწევრებულ მეტყველებამდე ღმუილი მესმის ხოლმე, ჩამესმის აი ამ ადამიანების, რომლებიც უბრალოდ რაღაცა ქვის ხანის კომუნიკაციით ცდილობენ ადამიანებს რაღაც უთხრონ და ყველას აი ამ ყველას ახასიათებს აი ორი გამოკვეთილი მიდრეკილება, აი ფუფუნებისკენ და რუსეთისკენ.